Kidev ertkhel mogesalmebit gamoshvebashi nakhavt. Azerbaijanis premier-ministris viziti sakartveloshi shekhvedra Irakli Gharibashvilitan da ekonomikuri komissiis khvdoma kronikashi. Europarlamentis mier miğebul rezolutsias mkhari momkhsenebelma Sven Mikserma ar dauchira shepasebebi ramdenime tsutshi. Sani mușoap partnerobit Khelshevut scopt uprost abilur samhret Caucasias ganschade bairakli Gharibashuma sakartvelo Azerbaijanis mtavrobata shoris ekonomikuri komissiis skhdomaze gaageta. Skhdomaze ori kveqnis premier-ministrebma ekonomikuri proektebi ganikhiles gaimarta pirispir shekhvedrats. Sopo Beridze imqopeba mtavrobis administratsiashi da detalebs gaqvatsnobs. Netia Sakartvelosa da Azerbaijanis ekonomikuri komissiis khdoma mtavrobis administratsiashi ukve dasrulebulia chven velodebit shesabamisad damatebit informatsias mtavrobis administratsiisgan radgan soret khdomis daatsqebis tsin Azerbaijanis premier-ministrma ertgvarat daanonsa rom komissiis khdomaze ramdenime tanamshromlobis memorandumis gaformeba igegmeboda da shesabamisad saintereso gakhlavt konkretulad ra mimartulebeb shekhe ba estanam shovloba tumtsa bunebrivia aris bunebrivia vitsit rom es ikneba ekonomikis sferodan am droistvis sakartvelosa da azerbaijans shoris ara erti ekonomikuri shinarsis proekti mimdekhortseldeba es aris bunebrivia aris naftobis aseve tvirtbrunvis sferodan da akhla azerbaijanistvis saintereso gakhlavt matmier zarmoebuli elektroenergiis motsulobis evropashi eksportis evropashi gazrda da bunebrivia akats azerbaijan Gani Hilaus, Sakartvelos, Rogors, Mnishnolovan Partners. Aracheheba Gans Hadebas Romelits Ushalod Am, Komisii Shtomis Datskebis Ingaketta, Rogors Azerbaijanis Premier Ministr Matkwamas, Gerarom Drevandeli Viziti, Damate Viti Stimuli Kneba, Orkwekana Shoris Urtiertobebis Garma, Bistuista, Isasevi Ambopstrom, Es Komisia, Economicuri Komisiaris, Argishe Sadzlebloba Imisarom, Harebma Gani Hilon, Samo Mavlo Proekte Bida Gani Hilon, თანამშრომლობის სფეროების გაფართოება. Გარდა ამისა, აზერბაიჯანის მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა იმას, რომ წლებია საქართველო და აზერბაიჯანი მხარს უჭერენ ქვეყნების ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. Რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას საქართველოს მთავრობის მეთაურის თქმით, საქართველოსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკის საერთო მიზანი გახლავთ რეგიონში სტაბილური რეგიონის ხილვა, რომელიც მეტი ეკონომიკური განვითარების და მეტი კეთილდღეობის Upro stabilul samfret Caucasiaț, este arciunii saertu mizani, saertu suruili, romihilot, stabilul regiuni. Romilii zicneba sapuzueli, medie economicul regiunii tarebis, tamedic etic drăubis, ciunii haltebistuis. Თავრობათა შორის კომისიის ხდომა კარგი შესაძლებლობაა განვიხილოთ ჩვენი ურთიერთობების განვითარების შემდგომი გზები და თანამშრომლობის სფეროების გაფართოება. Გარდა ამისა, აზერბაიჯანსა და საქართველოს მხრიდან განხორციელებული მნიშვნელოვანი ერთობლივი მეგაპროექტები. Ჩვენ გვექნება ამის განხილვის შესაძლებლობა. Აზერბაიჯანსა და საქართველოს ურთიერთობის ისტორია ისეთივე ხანგრძლივია, როგორც ჩვენი ერების ისტორია. Ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობამ დღეს სტრატეგიული პარტნიორობის დონეს მიაღწია. Ჩვენი ურთიერთობები ვითარდება ყველა სფეროში, ეს იქნება პოლიტიკა, ეკონომიკა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი, კულტურა, განათლება, სამხედრო და სხვა სფეროები. აზერბაიჯანი და საქართველოს საერთაშორისო ურთიერთობების დონეზე ყოველთვის ვუჭერდით მხარს ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. Საქართველო აზერბაიჯანის ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორია. მიმდინარე წელს ჩვენი სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა 3%-ით. Რა თქმა უნდა, მიმდინარე პანდემიისა და გლობალური ეკონომიკის წინაშემდგარი გამოწვევების ფონზე ეს ზრდა თავისთავად აჩვენებს, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებობს კიდევ უფრო მეტი პოტენციალი. Ჯერა რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის აზერბაიჯანს შორის ორ მხრივი მთავრობათა შორის კომისია ჩვენს ეკონომიკურ და დინამიკურ განვითარებას შეუწყობს ხელს.
Vidrem taurobă teșorisic omisii schtoma gaimar tebodam taurobis administrații sezoși sazeimă oficialului dahuedra moldres azerbaijanis premier ministra cartolos premier ministrei comisii piradi maspinzeli titel halcaze șestrul de sa cartolos da azerbaijanis eronului himnebi amișem de cum taurobis metaurba iris pir șehuedra gamar toi șehuedra standeaca și rebit sa cartolos premier ministri socialul xel twitter și țărsta rogorț vigep Aliasa Dautan Shekhvedraze, Irakli Gharibashvilma, ganihila regionaluri stabilurobis, ekonomikuri tanamshromlobis da energousaptqoebis sakitqebi bunebrevia, aseve am Shekhvedraze ganxiluli iqo strategiuli partnerobis ganvitarebis sakitqebi. Oficialuri vizitis pargelebshi Azerbaijanis premier-ministri sul chotakhanshi shekhvdeba sakartvelos prezident Salome Zurabishvilis, amis shemdeg is ukve sakanondeblo organoshi miva, sadats misi mtavari maspinzeli იქნება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. Პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. Europarlamentis mier miğebul rezoluțias mkhari tavad angarishis avtorma da momxsenebelma ar dauchira Sven Mikserma Kenchisqraze sakutari pozitsiis dafiksirebisgan tavi sheikava. Sanktsiebis shesakheb shestorebebs ki khmat tsina aghmdeg misda. Sanktsiebis chanatserts tsina aghmdeg khma mises mtsvaneebmats. Europarlamentari Sven Mikseri ganmartavs rom zogiertma tsvrilebma tekstis sabolo variantshi balansis printsipi daarguia. Strasburgshi miğebul rezoluciaze ra shepasebebi ketneba Tbilisi Nino Argu Ani Gagwatsnops. Natia Sven Mikseri s-a angajat și am xmat. Tavat Sven Mikser ma armisă cartul opoziției. Tu se sară persculis. Am nișnovânde să intereso pactan dacă ușurăbit opoziția am dres. Aseti garmar de ba moi picra opoziția am bopsom Mikseri s-a cartul să aki trebze Europarlamentii. Momxene beliada mas s-a cartul os cheli suplebastan urtier tobis gapuce barunda opoziția am bopsom axlam nișnovani. Araris tu vin misă xmat rezoluția axlam nișnovani aram. Rezoluția și concretul Ichanat Arabi Droula Cesrul de Scheli Suplebi sau oponentebi Mihail Saakashvili Sam Kurnaud Gada Kwana Sitkhovenda Asave Itkhovenda Ukhovneblui Mohtes Tavari Arhis Directoris Gatavi Supleba. Rumeli mei europarlamentari Daucher Stuaram Hars Proiect Sabolo Jamshi este capul de barogurt Europarlamentis Gada Tskotileba. Romnașit Hutase Meti Euriarista, Hutase Europarlamentarul Daucher Suhars. Da, Gada Tskotileba, Rom. Mihail Saakashvili unda Gada Tskotileba, Sankura od Gada Paneliknas. Nika Guaramia unda Gada Tskotileba. Da, Pidzina Ivanishvili Mimart. Sankcirebis politica unda da, Miuahodes. Realobas. Ეს იქნება ევროპარლამენტის გადაწყვეტილება და ნუ რავის ნუ ექნება ილუზია რომ თუ ერთი რომელიმე ევროპარლამენტარი მხარს არ დაუჭერს ეს საკითხი არ განხორციელდება. Ამ ხელა რაოდენობის ხმა, ხმათა რაოდენობა რეზოლუციაზე არ დაფიქსირებულა და აგერ შეგიძლიათ ნახოთ რომ უმრავლესობით ევროპარლამენტმა მიიღო ეს. Მეორე, სვენ მიქსერი რაც შეეხება, ის არის იმ პარტიათა ოჯახიდან სადაც არის ქართული ოცნება. Ma șeuzile a condus expoziția, pierdapel că tu afeze unzimesi rezoluții proiecti rațico, mirebuli, tauidan bolom de ucerdam hars, dar ar ce niehla, isari sakartoloze, mongsenebel, da arundarom, rogorčans, heli suplebastan, urtier tobis, șesaz lebloba, sabolot, gatskuitos. N-am luat armi hari, șanez erebina, ce rați șanez erebit, tundați magalte, pat în Ivanișulis, șesaheb, ce vescot gatște, am rezoluție și imi tăros sabolot, am șes operi, zalien negativ, urata isaheba, zalien negativ, urata isaheba, sakartoloze, can sa utrebit, trebuie să rodesați cu ecanaris, eurointegrații sa molodinși. Ისრომ დოკუმენტის ავტორმა დოკუმენტს მხარი არ დაუჭირა, ბევრ რამეს ნიშნავს მართველი პარტიისთვის, მათ შორის იმას, რომ დოკუმენტი გაუფასურებულია კონკრეტული ჩანაწერების საფუძველზე. Დღეს ქართულმა ოცნებამ თქვა ისიც, რომ მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა საზოგადოებამ იცოდეს, რომ შესაძლოა რიგი ევროპარლამენტარების გადაწყვეტილების უკან პოლიტიკური კორუფცია იდგეს და შესაძლოა ისიც, რომ ახლა ევროპარლამენტარები ქართულ პოლიტიკოსებთან ერთად ცდილობენ ქვეყნის ევროპული ინტეგრაციას ხელი შეუშალონ. Დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით მოვისმინეთ განცხადებები როგორც საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების წევრებისგან.
Am deci șevida, isetit sfile, bicubilius, istalgi de schwam, scausi, upasuhism, gebo deputate, bism, hridan rom, tawad mixerma, uprecedent o pacti ședga, care ar da ugire, tawisive text. Cuentuis am rezoluția, s-a armomeride, vada birda birvitui, acus, chalis pasi. Upromedit, mă pira da dam rezoluția seriozul, admira huicam, imitam o mesaris rezoluția, romelica ambops, rom turme sa cartuelum, tauze helium da gada usvas criminal sa cașul, romel sa țara irti da zara le bulihaus, am coeganași. Misi Heli Suklevis Dros Nats Amebi, da Ganat Gurebuli, da Araerti Gardat Slili Adamiani Vicit, Amadamian Sturmi, am rezoluții Stanahman Tauze Heli, unde Gada Usot, da Tausajut, Samagirut, Bidzina Ivanișuli. Isro, Bidzina Ivanișuli, Aris Oligarhi, da Saakashvili, da Guaramia, unde Gata Usupte, Es Aris, Sakartvelos, Mokalakeebis, Sruli Umravlesobis, Nebis Sacina Amdego, Narati. Da, arșe izreba SSM Mohodes. Tu ce-i, unde dau isajot, imis gamo, romovișoret, totalitarul, sadistul, regimul, este cineva care a fost eleva sacatolos, halchisina. Când armoiul ginet, merum gamo în condus, robot, anum de bus, romelime, anum proiect, ian rezoluția, da, și am de ghiseti ceas ore pe biuzrumul cu lobisteba, rom met havat muharia da ucilo. Ramdenat, ca upa surda, tlianat rezoluția. Am tlienat rezoluții, ca upasureba, lobiste, vizmer, ceamate buli, ceacoehe buli, ca să am gamot cumis, ceanat eris, gamo, aris mavne buloba, sakartvelos mimart. Riti ce izleba, kamartle de smati mokmedeba, magalita, celeba, absolut odguni, ruda sa puzuleni, eciu ihos, polo, scandali, celeba, mi sa puzuleni, ihos, corupția, da schwa. Dat ma gah sota, dat ho, mi-am șed hova și tu, rusetan, ca și da stodeba, mokle drog, ca să e tu azri. Dat hava, dat cargatiția. Rom vreazdru da dastur de băsete cauciri. Iskiara imadamianis politica asta cauciri vre dastur de băm. Doar atunci băși arăsese băuți mici. Dar ma câteva documente bismotzie bă ansabute bismotzie bă aris tarmo udgenet. Anu dat cum ai mici să aibă rom. Tu romelim imadamian da udastur de băm. Doar atunci cauciri am sănătate. Da sancțiile. Aranai risc sarșei sau. Anu dat cum ai cum doar vre găbedes. Am dat cum izgarășet că tule bicietana da șezore bicietana. Ei dat cum a șeuzule beli axulte rodes. Iki dan gamom dinare rom aseti bunebashi ar arsebos. Vikitkheboda pasiani lobistebis zemokmedeba da mtsdeloba kidev da kidev emsakhurot tsvalebelta partias. Nishandoblevi iqo rats bzana batonma mikserma vinc iqo angarishis avtori romelits teli tvebi amushavebs da bolos angarish khari ar dauchira. Ratom itoro katsi gaugnebuli iqo im tsulebebit rats kidev ertkhov ambob. Lobiste ma, Saakashvilis, partis lobiste ma, kšeitams. Rezoluția Europarlamentului, a fost macurabilă, a fost am rezoluția și aris, concret, uliciana țărăbi, Mihail Saakashvilze, Nika Guaramiazi, Asave, Bidzina Ivanișvilze, Tumca, Bidzina Ivanișvilze, Tanda, Sancție, Tanda, Kaushirabi, Ciana țărăbi, concret, ul dat kmepse, Hebarazet, Martoli Gundi, Rogurc Moismine, Tambob, Somes, dat kmebi, Rialobat, Veresode, Sikceva, Rache, Heba, documenti, documenti, Ukaushir de Bas, Akartos, Asociirabit, Arebul, Valdebule, Bebișes, Rulebas, am documenti sa autori. În mixeria romelmat rogurt cuva githarit sa cutar documente europarlamentii mkhari ar daucira. Rezoluția ze șepa sebebi Ninu Argulian magagoțno. Mihail Saakashvilis kadrebi spekulaciebis dasrulebisa da sazogadoebis sorad informirebistvis gamokveqnda asetia oficialuri ganmarteba kadrebi ki klinika Vivametshi svadasva periodchi mzhavdebulis mdgomareobas asakhavs. Justitsiis ministrma tkva rom Saakashvilis mkhridan simulatsiisa da tvit dazianebis bevri mtsdeloba iqo garkveuli zalebi ki dezinformatsiit mizan mimartulat stiloben kveqnis imidzhis shelakhvas. Gantskhadeba gavrtsela Mihail Saakashvilma mzhavdebulma kadrebis gavrtselebas umsgavsoba utsoda. Vergam te haut aseti amisi gzamnili da akcentze ekimebzi aketeb sersrom qvelaze metad med personali etsodeba da matze kheli shetsmendas nuravin etsdeba. Levan Poçkua gvirtsdeba pirdapir eterši Levan ra shepasebebi ketsdeba. Saxelisuflo gundis tsevrebi miicheve rom is kadrebi romelis Gushin penitentsiuri samsakhuris mier gavtselda gansvoebuli am shepasebebisgan romelis Mihail Saakashvilis irguliv ketsdeba. Ministra kabinetis tsevrebi miicheve rom am kadrebis gavtselebit gabatilda is braldebebi romelis Mihail Saakashvilis mdzime mdgomareobastan dakavshirebit ismoda
და გამოჩნდა ის, რომ თავად სააკაშვილი ძალადობს პერსონალზე. აქვე განმარტავენ, რომ მას პალატაში სამპურნალოდ ყველა პირობა აქვს შექმნილი. Meti seriozuloba martebs patimars, meti seriozuloba martebt mis mkhardamjerebs tsikhis garet imisatvis rom khelisupleba romelis qolapers aketebs misi jamrtelobisa da sitsotskhlis dasatsavat იყოს კიდევ უფრო ძლიერი ამ საქმეში, ვინაიდან პატიმრის მონაწილეობა მისივე ჯანმრთელობისა და სიცოცხლის დაცვის პროცესში არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. ვამბობ ამას და თან ვფიქრობ, რომ ჩემი კომენტარის მოსმენისას რაიმე ნივთი არ მომხდეს მისი მხრიდან სახეში. ვინაიდან ჩვენ ვიხილეთ პატიმარი, რომელიც არის აბსოლუტურად არასერიოზული და დაკავებული იმით, რომ როგორმე თავიდან აირიდოს ის კანონიერი სასჯელი, რომელიც მის და გასაკვირად მისთვის დამოუკიდებელმა სასამართლომ მიუსაჯა. ეს სასჯელი უნდა იქნეს მოხდილი, ეს ჩემი როგორც იურისტის პოზიცია, ვინაიდან დაზარალებული ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია სისხლის სამართალში და დაზარალებულებს სჭირდებათ ის, რომ დამნაშავემ მოიხადოს სასჯელი და ეს სასჯელი მოიხადოს სრულად. Ერთადერთი რაც შეიძლება ჩვენ აუცილებლად გვაწუხებდეს და გვაწუხებს არის ის, რომ თავად პატიმარმა დახმარება აღმოუჩინოს საკუთარ თავს და მისცეს ხელისუფლებას საშუალება, რომ ის ნაბიჯები, რასაც დგამს პენიტენციური სამსახური და იუსტიციის სამინისტრო და ამის შესახებ ბატონმა რატიმ იუსტიციის მინისტრმა ვრცლად ისაუბრა, აი ამ ყველაფერმა მოიტანოს მაქსიმალურად სასიკეთო შედეგი. საზოგადოებამ დაინახა მაღალი ინტერესის გამო და ამაზე გააკეთა კომენტარი ბატონმა მინისტრმა, რომ ეს არის სიმულაცია და საზოგადოების იმ ნაწილს, რომლებიც იცავენ ადამიანის უფლებებს. გუშინ კითხვა არ გაუჩნდათ, იქ არ ირღვევა ქალბატონების უფლებები და პერსონალის? ადამიანი, რომელიც ატერორებდა მოსახლეობას ხელისუფლების გამოყენებით, ეხლაც იგივეს აგრძელებს. ეს არის ჩვეულებრივი ტერორი, რასაც გუშინ ჩვენ უყურებთ. აქ ამ კომპონენტზე არავის არ უფიქრია. სად არიან ადამიანის უფლების დამცველები? როდესაც გუშინ ჩვენ ვნახეთ ადამიანი, რომელიც აგრძელებს ტერორს საქართველოს მოსახლეობას. Შეფასებები კეთდება პარლამენტში. ქართული ოცნების წევრები მიიჩნევენ, რომ ამ დრომდე რადიკალები სააკაშვილის ჯანმრთელობის თემას იყენებენ რევოლუციური პროცესების გასავითარებლად და მოსახლეობაში საპროტესტო ტალღის გასაღვივებლად. ამავე დროს მიაჩნიათ, რომ მიზანია მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება საპატიმროდან, მაგრამ მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ ამ მიმართულებით აბსოლუტურად განსხვავებული სურათი გავრცელდა გუშინდელი კადრების სახით. ამდენად მიაჩნიათ, რომ ის, რაც საზოგადოება მიხილა, ამის ჩვენება აუცილებელი იყო. Speculația da siqalbe rom gadaipharos, rats gamoashkaravda uqe mesamed amis gadapharvis mtsdeloba ekha formalo mkhareze gadatana quradgebis. Ra gamoashkaravda uqe mesamed, pirveli iqo is rom titkos shimshilobda da mashin kadrebis gasajaroebit magali sazogadoebri interesdan gamomdinare gakhta tsnobili rom tquvili iqo, feiki iqo egres tsodobuli shimshili. Meored iqo წამება, თითქოს აწამებდნენ მას და რაღაც წამებით გადაიყვანეს და ასე შემდეგ და ესეც გამოაშკარავდა და უკვე მესამე შემთხვევაში სპეცოპერაცია მიშას მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით ჩავარდა. იმიტომ რომ ეს ცნობილი ნარატივი თვეების განმავლობაში კვდება, აღმოჩნდა ტყუილი. გავრცელებულმა ინფორმაციამ კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რაზეც ძალიან ბევრი ადამიანს ჰქონდა ეჭვი და კითხვის ნიშნები აქამდე, რომ პაციენტი არ თანამშრომლობს ექიმებთან, ის ასევე არ იკვებება სულფასოვნად, შესაბამისად მკურნალობის შედეგების კრიტიკა, ექიმების კრიტიკა, პენიტენციური ჯანდაცვის სისტემის დისკრედიტაცია ამ შემთხვევაში გახლავთ უსაფუძვლო. რა თქმა უნდა, სინამდვილეში ამ ყველაფრის უკან დგას სააკაშვილის პოლიტიკური გუნდის ინტერესი, პოლიტიკური ინტერესი პირდაპირ, რომ მისი პატიმრობა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები გამოიყენონ როგორმე, ისევ დესტაბილიზაციისთვის, ისევ იმისთვის, რომ დაძაბონ ჩვენი საზოგადოება, შეიტანონ დისონანსი იმ პროცესში, რაც ქვია საქართველოს ევროპული ინტეგრაცია. კადრებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რასაც ჩვენ არაერთხელ ვამბობდით, რომ პატიმარ სააკაშვილის მიმართ ხდება მაქსიმალურად მაღალი თამასით
მოპყრობა იმ კანონმდებლობის სრული დაცვით, რაც საქართველოს ქართული კანონმდებლობა ითვალისწინებს, რა თქმა უნდა ადგილი არ აქვს იმ საკითხებს, რომელზედაც ოპოზიცია აპელირებს, ატყუებს და ნაცარს აყრის თვალებში საზოგადოებას. პირიქით, ჩვენ ხედავთ პროვოკაციებს, რომელიც როგორც იქ იმ პალატაში ეწყობა პატიმარ სააკაშვილის მხრიდან, ასევე ზოგადად მცდელობა საზოგადოებრივი აზრი ფორმირება მოახდინონ ისე, რომ თითქოს რაიმე სახის დარღვევასა აქ ადგილი. მართველი გუნდისგან განსხვავებით, ოპოზიცია ამბობს, რომ კადრები არ უნდა გასაჯაროებულიყო. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ პენიტენციური სამსახურის მიზანს საზოგადოებაში უკუ ეფექტიც კი ჰქონდა. ანუ საუბრობენ იმის შესახებ, რომ ამით არა მხოლოდ დადასტურდა სააკაშვილის მძიმე ყოფა, არამედ საზოგადოება მის მიმართ თანაგრძნობითაც კი განეწყო. ხელისუფლება რამოლოდინიც ჰქონდა, რომ თითქოს სააკაშვილია წინააღმდეგება პერსონალს, თითქოს სააკაშვილი იქცევა არაადეკვატურად, თითქოს სააკაშვილი არის ძალიან კარგად. ამის საწინააღმდეგო შედეგი მიიღო და ნამდვილად მიიღო თანაგრძნობა. ეს დადასტურდა ამ კადრებით კიდევ ერთხელ, რომ პრეზიდენტი არის ძალიან მძიმედ და მე არაერთ ექიმს ვესაუბრე, რომელმაც პირდაპირ დაადასტურეს, რომ ის ქცევა სააკაშვილის ახასიათებს მოწამვლას და მე არ მგონია არ ქვეყანაში დარჩა ადამიანი, ვინც ყოფილი დარჩა ამ კადრების ხილვის მერე და გაუჩნდა განცდა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი არის ძალიან კარგად. მიზანი ამ კადრების გავცალების რა იყო? ჩემს იყო გაუგებარი. პირველი, ნუ ამორალურობასთან ერთად, ასე ვქო, ხელისუფლებაში ყოფნის მეათე წელს, როდესაც ისევე კადრებით ამტკიცებ რაღაცებს და კადრებით ცდილო პოლიტიკის მართვას, ეს არის ქართული ეროვნების ხელისუფლებისთვის დიაგნოზი ცალსახად. გავრცელებულ კადრებს ეხმაურება სახალხო დამცველის აპარატი. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ კადრების გავრცელების მიმართ ლეგიტიმურ მიზანის არსებობა, მათ შორის საზოგადოების მაღალი ინტერესის დაკმაყოფილება, ისევე როგორც ამ გადაწყვეტილების პროპორციულობა და ადეკვატურობა ვერ დასტურდება. აქვე განმარტებულია, რომ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაჯაროება მნიშვნელოვანი ბალანსის დაცვა საჭიროებს, ამიტომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს საქმის შესწავლისკენ მოუწოდებენ. მე აქვე გეტყვით, რომ სააკაშვილის ადვოკატები პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით იუსტიციის მინისტრის და პენიტენციური სამსახურის წინააღმდეგ სარჩელს სამზადებენ. ეს ლევან ფოჩხუა იყო. პლენარულ სხდომაზე კენჭისყრები ამ წუთებში მიმდინარეობს. დეპუტატებმა საარჩევნო რეფორმა მეორე მოსმენით უნდა დაამტკიცონ. საარჩევნო კოდექსსა და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონპროექტებში ცვლილებები შევიდა. პარლამენტმა ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციები გაითვალისწინა. რეფორმას პირველი მოსმენით მხარი არ დაუჭირა რადიკალურმა ოპოზიციამ, რა შეფასებები კეთდება. ახლა მეგი ნარსავიძე გაკვეცნობს. დავიწყებ მართველი პარტიის პოზიციით. ისინი ამბობენ, რომ ცვლილებები, რომელიც გუშინ პარლამენტმა მეორე მოსმენით განიხილა, გაუმჯობესებს საარჩევნო პროცესს, ყურადღებას ამახვილებენ არჩევნების ელექტრონულად ჩატარებაზე და ასევე ამბობენ, რომ ეს არის ის საკითხი და ის რეკომენდაცია, რომელთან დაკავშირებით ოპოზიციის ნაწილთან ერთად მიმდინარეობდა კონსტრუქციულად მსჯელობა და შენიშვნების ნაწილი იქნა გაზიარებული. რაც შეეხება ხელისუფლების ოპონენტებს, დღეს ოპოზიციური პარტიების ნაწილმა რიტორიკა და ტონი შეიძლება ითქვას, რომ შედარებით შეარბილა. სტრატეგია აღმაშენებელში გვითხრეს, რომ კონსულტაციების შემდეგ გადაწყვეტენ მხარდაჭერასთან დაკავშირებით კონკრეტულ გადაუჭერენ თუ არა მხარს ამ ცვლილებებს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობაში, ისინი ამ პროექტს აკრიტიკებენ, ამბობენ, რომ ეს არ არის რეფორმა და ამ პროექტის საკუთარ ვერსიაზე საუბრობენ. ასევე დღეს მათ სცადეს, რომ თავი ემართლებინათ იმასთან დაკავშირებით, რომ გუშინ არ იმყოფებოდნენ განხილვაზე და აღნიშნეს, რომ ცუდი დრო იყო შერჩეული, რადგან ისინი სასამართლო პროცესზე იმყოფებოდნენ. თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთი პოლიტიკოსებიც, მაგალითად პარტია გიჟთზე მაქვს საუბარი, რომლებიც ამბობენ, რომ ეს რეფორმა გაუმჯობესებს საარჩევნო პროცესს და აცხადებენ იმასაც და ფიქრობენ, რომ დასავლელი პარტნიორები 12 რეკომენდაციის ამ პუნქტს შესრულებულად ჩაუთვლიან ქვეყანას იმ შემთხვევაში, თუ ეს ცვლილებები მხარდაჭერილი იქნება. ჩვენ ფაქტობრივად ყველა რეკომენდაცია ამა თუ იმ ფორმით გავითვალისწინეთ, რაღაცებს ჩვენ არ ვეთანხმებოდით, მათ შორის პარტიულ დაფინანსების ნაწილში რეკომენდაციებს და ცვლილებებს, მაგრამ საბოლოო ჯამში იმის გათვალისწინებით, რომ ეს 12 პუნქტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და რაღაც პოლიტიკური კომპრომისი იყო საჭირო, შევთანხმდით და დაწუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი ოპოზიციანს დაუჭირს ამ პუნქტს და ალბათ ყველაზე კოთ შესრულებული ნაწილი იქნება ამ 12 პუნქტიდან. ზოგადად საარჩევნო პროცესის ალბათ იდეალს ვერ გახდეს, მაგრამ უშუალოდ საარჩევნო დღეს ბევრი უფრო ნაკლები პრობლემები გვექნება. იქ მარტო ეს არ იყო საარჩევნო რეფორმა.
în punctul care vorbim acasă, să mărăm. Săracii noi reformi sunt atunci zălindi de albat, atunci mi-a stimulat din imagtrom, ce a avut lui orașul sulepu. În ce ne-a găudit ortrar, gazerbul, gara, rugurski un achaut. Rom, opoziția certină a celis mergem atunci când nu ne vei. Gazerbul ia, îi picăm pe hartă ceres. Cartul ios ne vei smirșe mult a ozebul, săracii noi codexit sulepebi. Ver, ce paste bar, rugur săracii noi reforma. Esari, normaluri, sulepebi, și șam cu așa, tehnicuri, hasiat, romelit, ca un job este salcalul procedura, smagra. Marșet sulis, sarceno, garemos, guși, ertienacelul modrobis, praxia, vere streboda stoma, simtorul Mihail Saakashulis, procesii marteboda, ce se va misi ganshadeba, kakechta, cartul mauțineva, misargevla, amichta, stori de Andros, Kanihila, sarceno, codexi, meoremos, mențuleva, sarceno, codexi, hardaceri, sagitri, kadecleba, consultație, vis, ganahlebis, paralel. Europei dan, da, îți trăm Europa și uamravi vizite via bolă perioadă scanmelo băși. Specialul tăm, să câteva gânduri tăi ne, ce am văzut. Iși ni, am bube ne, am asta dacă avșe. Rota îți an davi vizite și a ra șuale de condam hotel de ani, că tot de vor panjara, dăm trui, să vezi tavam trui, tavam trui. Tîmă, rota îți trăi condam, dar mi-a dat ce am văzut rota, asul con. Havat reforma, să ce e ceva. Mem goni, arom Europei sper cu echanăși, dacă am goni, am aș dărți mine bolă. Europei sper cu echanăși. Am dinat, da, hotel, nu noi practicua dar. Veneția, comisia, recomandarea, biscatoale sinebit, ikna ganhilului, meorem osmenit, sarcevno, reformis, momțoile, canon de blubă, sacartolus parlamentului, ikna gazie rebuli, is, recomandarea, biromelic, veneția, comisia, dan, ikna carmot genili, sacartolus tuis, aseve, opoziții, calkeul, spectran, ikna garbo, ulisak, ikna bișetan, ikna boli, romelic, aseve, ikna gazie rebuli, nu colozem nici nu luveni, rece. Bagnișnos, este cloud electronul sahet. Arcione bicata reba, romelic pacti urat, canulebs, colaim, astfel, insinuația, sredstva ca și rebuli, iho, otis, arcione bis, egrec, o de bulgar, albe, bastan, amim ar trebui, trebuie să ratăm unde am uțon nebule, ne ce în Europa, ele colege bis, am hridan, ce în guac, se misi imedi, rom, mohteba, sa irto consensuse, ga imar ce psaria, zre opoziția și. Mi-u cred că dați cotile ba, rom, samus dati procente, nu-i registre bulic neba. Arceunebze, chatar de băs, orice electronul da, este suprahia de gamjurali procesi kneba, iki corect, omendație, tan irtat, opoziții, dan, gargouli, conivruli, aset, ca ce motavaze, bebi, recomandație, gușin, șegerda, da, zalian mahareps, rodesesari, construcțiuli, tanam șomloba, opoziția asta. Otuis, construcțiuli, tanam șomloba, ședegis momtanie, ședegi arisom, sacartoluc, ideu prometat. Dați în urdes democratiul proces și de eurointegrație gzaze. Veneția comisiei a EU-ta odiris ține stări pozitivuri și pasă bicișem de gmatii recomandăția bicai toalis ține zamușau cugup mătă stori de asegani hila parlamentma meore musmei dagniș nuli anum proiecti ne zamușau cugupis hamtugonelik e givi mikanadze Veneția comisiei și stomazec aradgen sta isa obrebs am reforma standaka ușurebit de asebe imazec tura recomandăție bicai toalis ține Veneția comisiei sa recomandăție bicnaga toalis ține buli. Parlamentul Dan Megin Arsavi, de sau propta. Dobiș Gupis, cu toamaze regionist, usapt hobis, gamut, oiobida. Arsavi, usapt hobis, gani, hiles, parlament, cit, haude, suis, ministri, im, copeboda, im, želest, haude, suis, usapt, grzelva, diani, diageg, musim, zirit, admimar, tule, bebze, romle, bit, sakartos, haude, suis, tise, sad, zleblo, bebis, amagle, basm, gradobis, adeșe, ca, bebis, gadzli, rebase, da, urtiert, tause, badobis, gazrda, suzrun, velkops, juanșer, burčulazem, deputate, psi, informația, sa, ministro, și ganhort, sele, bulmim, dinare, da, diageg, mil, sahm, si, posai, dumlo, șesri, dobze, mieț, oda, seve, ministrma, haude, suis, codexe, deputate, bis, kit, hop, supa, suha. Dobis grupis formaci, dres caimata, morigi șehuedra, ciunț armovod ginet, tirita di tema, racaris, mindinare șeschi dobi, da, ore s-o da samitli șeschi dobi, pe madloba minda, gada uhado, dobis grupis ceureps, construcțiuli, tanam șomobistus, ciunuat maximalurat, ria, da, eschi de vetel, has usuams, turam denat, gamcirualia. Procesi chiar și uclebaș. Cuen detaliul răganul chilet orieta sot de orcel scâmpoțiile bulișai din doșeșcii doar biromelit ucapșit de ba. Cuen itau dat suite șase zreblo bebis ganul care bășe iar bista acțiunile bise modernizarea sâmpedro infrastructurii ganul care băs dașe bise obret orietas
23 წლის აქტივობებზე, კერძოდ ამ აქტივობების დახურვის საიდუმლო ნაწილზე, რომელიც ასევე არის დაკავშირებული საქართველოს თავდაცვისუნარიანობის გამტკიცებასთან. Საქართველოსა და დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების საგარეო და ევროპულ საქმეთა სამინისტროების მაღალი რანგის დიპლომატებს შორის ევროინტეგრაციის საკითხებზე კონსულტაციები მიმდინარეობს. Ეს არის პირველი შეხვედრა, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ თეიმურაზ ჯანჯალიამ გახსნა. Კონსულტაციების მთავარი მიზანია ევროინტეგრაციის პროცესში გამოცდილების ურთიერთგაზიარების ფორმატების შექმნა. Თბილისის საქალაქო სასამართლოში დავით გარეჯის საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესზე კომისიის ყოფილი წევრი დაიკითხება, რომელიც პროკურორის თქმით აზერბაიჯანისა და საქართველოს საზღვრის პირვანდელ მდგომარეობაზე ისაუბრებს. Აბსოლუტურად ყველა მოწმის ჩვენებით მტკიცდება ერთი რამ, რომ ნორმალურად მიდიოდა პროცესი ყოველგვარი რაღაც ექსესების გარეშე. სამი ოთხი კაცი შეიძლება ასეთი მოწმე, მაგრამ იმათ მიმართაც ბავშვა, თქმა უნდა, კითხვები, ხოდა მათ მოუწევთ თავიანთი ნათქვამის დადასტურება უარყო. გამოძიების ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქვს მიწოდებული, კერძოდ საქართველოს პოზიციის ამსახველი დოკუმენტის შექმნასთან დაკავშირებით, რომელსაც ეგრეთ წოდებული ჯგუფის ალბომის სახელით მოიხსენიებ. საკითხი გამომდინარე კითხვების ბუნებრივია ამ მიმართულებით იქნება, თუ ვიმუშაობდა ამ ალბომზე, რა ინფორმაციის დატანა ხდებოდა, როგორი ინფორმაციის მიწოდება ხდებოდა ზოგადად კომისიისათვის ბრალდებულების მიერ ამ ინფორმაციის და ამ დოკუმენტაციის შექმნისას და ასე შემდეგ. საქართველოს ბანკზე თავდამსხმელი დაკავებულია, ამოღებულია იარაღი და თანხა. დაკავებულს ბრალად ედება ყაჩაღობა, ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა და ტარება. საბა ხვიჩია მუშაობს თემაზე. საბა, რა ხდება ამ წუთებში საქართველოს ბანკის ფილიალში და რას ამბობენ თვითმხილველები? გუშინ, მომხდარის შემთხვევის შემდეგ საქართველოს ბანკის ექსპრეს ფილიალი, რომელიც პეკინის 16 ნომერში მდებარეობს, დღეს უკვე აღარ მუშაობს. ბანკი მომხმარებლებს ორშაბათამდე ვერ მოემსახურება. ადგილზე ამ წუთებში მყოფებიან სამართალდამცავები. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დატოვებული კვალიკი შენობას ამ დრომდე ეტყობა. უფრო მეტი ინფორმაციის მოსაპოვებლად ჩვენ გამოვკითხეთ ის პირები, ვინც ფაქტის უშუალო მომსწრეები იყვნენ. ისინი გვიყვებიან, რომ მას შემდეგ რაც შეიარაღებული პირი ბანკში შეიჭრა, მან ექსპრეს ფილიალის ერთ-ერთი თანამშრომელი მუხლებზე დააჩოქა და ხელები წებოვანი ლენტით შეუკრა. სწორედ ამის შემდეგ სცადა მან ბანკიდან თანხის აღება, თუმცა გვიყვებიან იმასაც, რომ შეიარაღებულ პირს მძევლები არ აუყვანია. თანამშრომელი იყო მუხლებზე, ხელების კოჩი თქონდა ეს შიგნით და ის ახალ გოგონამ რო დაიწყო, რეკვა დაიწყო პოლიციაში. არ ვიცი, მაშინ გამოვარდა ის ახალგაზრდა, ვინც გასაქურდად შევიდა, თუ არა გაიქცა. უხლებზე იდგა და აი ასე ქონდა ხელებიო. მართლა არაფერი არ ვიცი. ისე თანხა რამდენი წაიღო? ისე ჩვენთვის არაფერი არ ვიცი, მართლა არ ვიცი. უკვე წასულები ვიყავდა. როცა მოხდა, ჩვენ ადრე მივდივართ. და ვინ იყო შესული შიგნით, რამდენი ადამიანი იყო, ყავდა თუ არა მძევლები? ხო არ დაგვთ ინფორმაცია ხო? ვიცით, რომ მძევლები არ იყო. შემთხვევა გუშინ მოხდა, მაშინ როდესაც ექსპრეს ფილიალის თანამშრომლები მუშაობას უკვე ასრულებდნენ. 23 წლის შეიარაღებული პირი ბანკში შეიჭრა და იარაღის მუქარით შენობიდან თანხა გაიტაცა. სამართალდამცავებმა მისი დაკავება დოლიძის ქუჩაზე მალევე შეძლეს. შესაბამისი განცხადება მომხდართან დაკავშირებით უწყებამას გაავრცელა. როგორც დოკუმენტში ვკითხულობთ, ჩხრეკის შედეგად ნივთკიცების სახით ამოღებულია იარაღი და გატაცებული თანხა. დაკავებულს ბრალად ედება იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარება და ყაჩაღობა. ის ამ წუთებში იმყოფება ზახესის იზოლატორში. დანაშაული კი, რომელიც მან ჩაედინა, 12 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. პირდაპირ ეთერში საბა ხვიჩია საუბრობდა. ეთერში რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. ქრონიკა ისევ ეთერშია და განვაგრძობთ გამოშვებას. ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი მორიგ განცხადებას ავრცელებს. შათირიშვილი ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას გამოეხმაურა.
Europarlamentis mier gushin miqebulma rezolutsiam kidev ertkhel sheguaxsena rom Eurokavshiri fundamentur ghirebulebit krizis ganitsdis da misi strukturebi ar Eurokavshiris obyekturi interesebis aramet sruliat tsxvadzalebis karnakhit mokmedeben. Ertma sandokatsma mitkhra rom Europuli agentokratiis tsnobil tsarmomadgenels Andrius Kubilius ertert dakhurul shekhvedraze alalad ganutskhadebia. Europa ramdenjerats damoukidebeli iqo qovel jerze problemashi gaikhva da maints amerikelebis dasakhmarebeli gakhta da Europa sa Americii șerte bulistate biscan, strategiul damuki de bluba arcir de bau. Am prazit Kubiliusma da adastura Israsats didi khania u amkitseb. Europa sa aratu strategiul damuki de bluba agarak saramed mas ambitsiatski agar darcha, taus mohueuli agentokratia da amartxosta strategiul damuki de bluba agit ginos. Europa strategiul problema meurem soplio oma sheukmna romli shemdegac omit dangreul kontinentze agentokratia spirueli zlieri konturebi gamoikveta. Sore de Europei strategiul გამოწვევებზე საპასუხო შეიქმნა თავის დროზე ევროკავშირი, რომელმაც არსებობის გარკვეულ ეტაპზე ევროპას მნიშვნელოვანი სტრატეგიული წინსვლა მოუტანა. 2001 წელს ევროკავშირის ეკონომიკა ამერიკულ ეკონომიკას დაახლოებით 3 ტრილიონ დოლარზე მეტი ჩამორჩებოდა, თუმცა 2002-2008 წლებში ევროკავშირის ეკონომიკა გაორმაგდა და მან ამერიკისას თითქმის 2 ტრილიონით გადაასწრო. Imave periodchi Eurokavshiri geografiuladat mnishnolovnat gapartovda ramats mas saertashoriso politikuri pozitsiebits damatebit gaumqara. Imave periodchi chamoqalibda Eurokavshiristvis momgebiani ekonomikuri tanamshromloba Rusetdan, saidanats Eurokavshirs ia bunebriv resursebze daubrkolebeli tsdoma khonda. Eski evropuli mrezvelobis shenarchunebisa da ganvitarebistvis strategiulad mnishnolovani iqo. Qualapers rom tavi davanebot Angela Merkelis, Gordon Brownisa da Nicolas Sarkozis liderobis pirobebshi, Germaniats Germanias gavda, Didi Britanetits Did Britanets da Saprangetits Saprangets. Rom shevajamot 2008 tslamde Eurokavshirma strategiuli politikuri damoukidebulobisa da ekonomikuri sidzlieris tvalsazrisit pozitsiebi arsebitad gaimqara. Shesabamisad Evropis sakhit Amerikas seriozuli politikuri da ekonomikuri konkurenti gauchnda, ratsam ukanasknelistvis printsipulad miughebeli aghmochnda. 2008 წლიდან ევროპის საქმე სრულიად საპირისპირო მიმართულებით წავიდა, რაშიც გადამწყვეტი წვლილი ბუნებრივია აგენტოკრატიის ოკეანის გაღმელ უფროსებს მიუძღვით. ძველი ქართული გამონათქვამის მიხედვით, გაჟეჟილს გატეხილი ჯობია. სამწუხაროდ ევროკავშირი გაჟეჟილი ინსტიტუტია იმ გაგებით, რომ არც საერთაშორისო ორგანიზაციაა და არც სახელმწიფო. Hibriduli bunebis gatvalisinebit Eurokavshirs ar aks politikuri da ekonomikuri usaptkhvebistvis autsilebeli ramdenime sasitsotskhul elementi, mat choris pirvel rikshi usaptkhvebaze pasukhismgebeli spetsamsakhurebi da eronuli tavdatsvis sistema. Aset pirobebshi Eurokavshiri ukidurasad moqvladia gare saptkhvebis mimart, ramats is tanamedrove samqaroshi qvelaze mskhvil agentokratia dakcia. Am pirobebshi samtsukharod evropeli liderebis khelit vekhteba Eurokavshiris ganadgureba rogorts politikuri da ekonomikuri ise ghirebulebit თვალსაზრისით. Თუ 2002-2008 წლებში ევროკავშირის ეკონომიკა გაორმაგდა და 7.4 ტრილიონიდან 16.3 ტრილიონ დოლარამდე გაიზარდა, 2022 წლის პროგნოზის მიხედვით მისი ეკონომიკა 16.6 ტრილიონი იქნება. ეს ნიშნავს, რომ ევროპაში შემდგარი სამი ომის ფონზე ევროკავშირმა 14 წლიანი ეკონომიკური სტაგნაცია განიცადა და ეს სტაგნაცია დაუკუსლად დღესაც გრძელდება. Ამასთან ევროკავშირის ეკონომიკურმა სტაგნაცია მისი წევრი ქვეყნების თითქმის პირდაპირ პროპორციული სტაგნაცია გამოიწვია. Შედარებისთვის 2022 წლის ბოლოს ამერიკის ეკონომიკა 25 ტრილიონზე მეტი იქნება, ანუ ამერიკელებმა ევროპას 2008 წლიდან არამხოლოდ 2 ტრილიონის ჩამორჩენა გაუკვეთეს, არამედ ამას ზემოდან 9 ტრილიონის უპირატესობა ესობაც დაუმატეს. Მოსალოდნელია, რომ უკრაინაში ომის გახანგრძლივების ფონზე ევროკავშირის ეკონომიკა და მრეწველობა არათუ უკუსულას განაგრძობს, არამედ მან საბოლოო ფუნდამენტური დარტყმა შეიძლება მიიღოს. Სამმა ომმა ევროკავშირს თანდათანობით ჩაუჭრა სავაჭრო ეკონომიკური კავშირები რუსეთთან, მიმდინარე ომის საბოლოო შედეგი კი ევროპისთვის იაფ რუსულ გაზსა და ნავთობზე წვდომის სრული შეზღუდვა იქნება. შესაბამისად, ევროპა სრულად დარჩება დამოკიდებული ძვირ ამერიკულ გაზსა და ნავთობზე, რაც მის ეკონომიკასა და მრეწველობას უკიდურესად დაასუსტებს და სტრატეგიულ დამოუკიდებლობას სრულად დაუკარგავს. Ყველას გვახსოვს მაგალითად ფრანგული და იტალიური კინემატოგრაფი, რომლისგანაც დღეს პრაქტიკულად აღარაფერია დარჩენილი და რომელიც მთლიანად ჰოლივუდმა შთანთქა.
Arsebuli economicuri procese bizgatuali sinebit sau cunovani germanului industriat da șveițariului sabanco sistemat, soret asetive sruliș tank mistuisaris ganțerului. Aset pirobeb și Europa rogort strategiului economicuri partniori, srulat cargaus im mizidulubă sromelit mas, orieta sruat slam de conda da romelsacis orieta s odzdaur slam de jerkidev nacilobriu inerciunebda. Kazi sadan autobis gadzuire bis ponze Europoli companie bis armoe bis America și gada sadana duco rigșit ganan, rizgamot Europoli economica uahluez or sam celicaci, odzda huti odzda ti procenti tatski șeidzleba șemcirdes. Meorem nișnolovani factorie eurocaușeris girebule biti șiktausi. Bunăbrivia, titueoli cartuelistuis Europa pirul rikși izgirebule bebia romlepsacis meorem sopliomi șemdeg mkare dae puțna. Socialuri ketil dheoba, adamieni suplebebi, samartli suzena esoba, sahmtipo suvereniteti, kristianuli kultura da tradicie biaris izgirebule bebi romlebic kartuelebs Europași mokconsta, romlis gamoc Europis genmi uistraput. Tumca uhedau trom dres Europași kulturis sneba, LGBT praidamde, erckesiani korcinebisa da skesi șeculis propagandamde da egrecodebul, LGBT bavșuebi sabavșo bagebamde da iguaneba. Garda amisa, sagangebo chekmnili ideologiei sapudzvelze Europas taus muahuies titkmis ulimito migracia, rizgamoc udzvelesi tradiciebis mkone europoli kueqnebi, sakutar erunul da religiur identobas strapi tembit kargaven. Bunebrivi Eurokavshiris tsevrobis pirobebshi, sakartvelots asetive procesebistvis ikreba ganzeruli. Am qualaprizis gatvalisinebit, mouzodeb kartul otsnebas imokmedon magali pasuxismgeblobit da sazogadoebas miatsodon sruli informatsia im perspektivebis shesakheb, romelits Eurokavshiris momavals da shesabamisat, Eurokavshirshi sakartvelos momavals ukavshirdeba. Sazogadoebam unda itsodes qualaperi imis shesakheb tu rogori ekonomikuri da ghirebulebiti shedegi ekneba Eurokavshirshi sakartvelos gatsevrianebas, rata gaaketos informirebuli archevani da Eurokavshiris tsevrobis kandidatis araprs momtsem status, sakartvelos შვიდობა, ეკონომიკური კეთილდღეობა და ეროვნულ-კულტურული თვითმყოფადობა არ გადააყოლოს. Analiticuri centris GeoCase se da sakartvelos dazorvis samsakhlos shoris gaformebuli memorandumis pargleshi kulebiti proekti ganxortsildeba proektis mizania sakartvelos dazorvis samsakhursa da akademiur tsreebs shoris tanamshromlobis gadzlieba dagegmilia kulevis chatareba romelits sakartvelos istoriis im periodebis shestsavlas moitsav sadats aktivrat gamoiqeneboda sadazverbo sakmianoba gaimarteba diskussiebi akademiuri sferos tsarmomadgenlebtan da akhalgazrdebtan Trevandeli elementi ukavshirdeba kolebiti sakmianobis chatarebas, kolebit proekts, romelits ertgvari sadazorvo sakmianobis istoriis mematianes shekmnas da ukavshirdeba, magram rats tavaria chventvis da or magat mishnolovani aris rom es ar aris konkretuli ikuleba, es ar aris konkretuli dokumenti, aramet imaze meti mizani ari dasakhuli, rameto ukavshirdeba sakmianobis popularizatsias, ukavshirdeba nicheri akhalgazdebis dainteresebas kartuli sadazorvo sakmianobit da საბოლოო ჯამში უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების განმტკიცებასა და მის უსაფრთხოების ამაღლებას. მიზანი არის საქართველოს დაზვერვის სამსახურს და საქართველოს აკადემიურ წრეებს შორის თანამშრომლობის გაძლიერება, რაც წარმოადგენს აპრობირებულ საერთაშორისო პრაქტიკას და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი წარმატებულად დასრულდება და შესაბამისად ეს ხელშეუწყობს ერთი მხრივ დაზვერვის სამსახურსა და აკადემიურ წრეებს შორის თანამშრომლობის გაძლიერებას, ხოლო მეორე მხრივ საქართველოს დაზვერვის სამსახურის პოპულარიზაციას საქართველოს საზოგადოებაში. Istoriaში პირველად გარდაბნის მუნიციპალიტეტის 6 სოფელი 24 საათიანი წყალმომარაგებით სარგებლობს. აშენდა 100 კილომეტრზე მეტი მაგისტრალი, მოეწყო რეზერვუარი, სატუმბი, სადგური, წყალსადენი ქსელი და ყველა სხვა საჭირო ინფრასტრუქტურა. ადგილობრივ მოსახლეობას წყალმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელი ქვემო ქართლის გუბერნატორთან ერთად შეხვდა და შესრულებული სამუშაოები დაათვალიერა. Rezervuarebi, atomii sadgurebi, saklaratorebi, asta, ყველა საჭირო infrastructura, rac, 24 საათიანი, წყალმომარაგებისთვის არის საჭირო. Ამჟამად, მოსახლეობას, წყალი 24 საათიან რეჟიმში მიეწოდება და, რა თქმა უნდა, წყალი არის სტანდარტების შესაბამისი. Გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ დაასრულა 6 სოფლის წყალმომარაგების 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტი, რომლის ღირებულებას დაახლოებით 10 მილიონ ლარს აღწევს. Აღნიშნული პროექტი არის დაახლოებით 7000 მოსახლეზე გათვლილი და მოგეხსენებათ, რომ ამ სოფლებში ამ სოფლების დაარსების დღიდან არ არსებობდა წყალი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მწვავე პრობლემა იყო მათთვის. გაკეთდა საუკუნის საქმე. Გადლობა მინდა, გადაუხადო ყველას, ვინც ეს პროექტი
წამოიწყო და აფინანსა ყველას აბსოლუტურად. Слебия, телец арконია წყალი. Ფსიქიკური ჯანმრთელობის ეროვნულმა ცენტრმა პროგრამა კომპასის შედეგები შეაჯამა. Პრევენციული პროგრამა საქართველოს სკოლებში 2018 წლიდან მიმდინარეობს და მიზანია მოზარდებში ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარების პრევენცია, მასწავლებელთა და მშობელთა შესაბამისი კომპეტენციის ამაღლება. Პირველ ეტაპზე პროგრამაში საქართველოს 10 სკოლა ჩაერთო. Ჩატარდა ანტინარკოტიკული პრევენციის პროგრამის შემაჯამებელი კონფერენცია. Programa სკოლებში ჩატარდა უკრაინაში, პოლონეთში და საქართველოში. Მნიშვნელოვანი არის, რომ ქართული მხარე აქტიურად მონაწილეობდა ამ პროგრამაში. Განიხილეს ის შედეგები და ის პროცესები, რაც დადგა ამ პროექტის ფარგლებში. ეს პროექტი გახლავთ კასკადური, ანუ არ შემოიფარგლება კონკრეტული აქტივობით დროის მცირე მონაკვეთში, არამედ არის დროში გავრცელებული. ჩვენ გვყავს დაახლოებით 20-მდე მომზადებული ტრენერი იმისთვის, რათა მოხდეს შემდგომი აქტივობები, შემდგომი აქტორების გადამზადება. ამ შინაარსის პროექტებს მომავალი აქვს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, თუნდაც რომ ეს არის ძალიან პრაქტიკული დანიშნულების და პირდაპირ გათვლილია შედეგებზე. გათვლილია იმაზე, რომ მომავალი თაობა დაცული იყოს მეტნაკლებად იმ რისკებისგან და იმ გამოწვევებისგან, რაც ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის მათ. Ზამთრის ტურისტული სეზონის წინ კერძო სექტორის წარმომადგენლებს პირველი სამედიცინო დახმარების ტრენინგი უტარდებათ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და წითელი ჯვარის ერთობლივი სასწავლო კურსი სამ ქალაქსა და სამ სამთო კურორტზე მიმდინარეობს. სწავლება როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს მოიცავს. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ ზოგადად რაც წარმოადგენს პირველი დახმარება, ვისაუბრეთ კუფიუსი ანიმაციაზე. რა თქმა უნდა, შემდეგ კიდევ ვისაუბრეთ სხვა ისეთ თემებზე, რომელიც საჭიროა ვიცოდეთ იმ დროს, როცა დაზარებულს ჭირდება ისეთ ის დახმარება, როგორიცაა უცხო სხეულების სასუნთქეებში ჭრილობები და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია პირველადი დახმარების გაწევის ცოდნა. Მით უმეტეს ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობის ხალხთან ურთიერთობა და ყოველდღიურად შეიძლება რაღაცა მოხდეს და შევხვდეთ მსგავს სიტუაციებს. მოდი, ზამთრის პერიოდი ძალიან ბევრი იქნება, შეიძლება იყოს და ვარდნა ამ ყინვაში, ამ სიცივეში. ყველაფერი უნდა ვიცოდეთ, რა, როგორ, რანაირად პირველი დახმარება როგორ უნდა გავიწიოთ. საქართველოში პირველად პრესის მუზეუმი გაიხსნა. მუზეუმი ეროვნული ბიბლიოთეკის ეროვნული ბიბლიოგრაფიის საარქივო ფონდის განყოფილების ბაზაზე შეიქმნა. მიზანია, რომ საზოგადოებამ ქართული ჟურნალისტიკისა და პუბლიცისტიკის განვითარების ეტაპები გაიცნოს. დამთვალიერებელი მუზეუმში ნახავს ივანე კერესელიძის, გიორგი ერისთავის, ილია ჭავჭავაძის, ნიკო ნიკოლაძის და სერგეი მესხის გამოცემებს ცნობილ ჟურნალ-გაზეთებს. Muzeumi ვერ გაიხსნებოდა ისე, რომ არა ეროვნული ბიბლიოთეკის თითოეული თანამშრომლისა და ხელმძღვანელობის მრავალწლიანი და ყოველდღიური ჩართულობა იმისათვის, რომ ეს ყოველივე შეეგროვებინათ. აქ თქვენ ნახავთ პირველ პროფესიულ ჟურნალს გუთნის დედას გაგრძელებული ყველა იმ პერიოდული გამოცემით, რომელიც დღემდე გამოცემულა საქართველოში, შეკრებილი, გაციფრებული და ასევე სათანადოდ გამოფენილი. დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიხსნა ქართული პრესის მუზეუმი, რომელიც იგულისხმებს 19 საუკუნის უმნიშვნელოვანი მასალების წარმოდგენას, ასევე 20 საუკუნის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული პრესის ნიმუშებს და ბუნებრივია 21 საუკუნესიც. ეს იქნება ერთგვარი მუზეუმი და პარალელურად სამკითხველო. Горში ცნობილი ფეხბურთელის თენგიზ ბურჯანაძის მემორიალური ტურნირი გაიმართა. შეჯიბრება 12 წლამდე ასაკის მოთამაშეებით დაკომპლექტებულ გუნდებს შორის ჩატარდა და გამარჯვებული გორი გახდა, რომელმაც ფინალში სელერო დაამარცხა. ბრინჯაოს მედლები კი თბილისის ლოკომოტივის ასაკობრივმა გუნდმა მოიპოვა. საფეხბურთო ტურნირი თენგიზ ბურჯანაძის 75 წლის იუბილეს მიეძღვნა, რომლის სახელსაც გორის დილის სტადიონი ატარებს. გათვლილი არის, რა თქმა უნდა, ბავშვების ახალგაზრდების ჯანმრთელობაზე, ჯანსაღცხორებაზე, სპორტზე და მათ განვითარებაზე. და საკმაოდ კარგად ტარდება ყველა
მაყოფილები ვართ თვითონ მონაწილე გუნდების და ჩვენც და სულელანი ოჯახიც და ყველანი მაყოფილები ვართ. სასიხარულოა რა უკვე მრავალი წელია გორი მასპინძლობს გამორჩეული ქართველი ფეხბურთელისა და მოღვაწის თენგიზ გურჯანაძის სახელობის ტურნირს. აღნიშნული სახის ტურნირი ხელს უწყობს რეგიონში ფეხბურთის განვითარებას, რადგან მასში მრავალი წლის განმავლობაში მონაწილეობდნენ როგორც ქართული, ასევე საერთაშორისო გუნდები. Bulgarecii გამართული მკლავჭიდი საერთაშორისო ტურნირი ბათუმელმა სპორტსმენებმა 4 ოქროსა და 1 ვერცხლის მედლით დაასრულეს. ტურნირზე აჭარის მკლავჭიდის ფედერაციის ეგიდით 3 მკლავჭიდელი ლევან პოღოსიანი, გოგიტა ხიმშიაშვილი და მაჰმუდ ჭელიძე გამოვიდა. ხიმშიაშვილმა და პოღოსიანმა 2-2 ოქროს მედალი მოიპოვეს, ჭელიძე კი ვერცხლის პრიზიორი გახდა. Ნახევარ ფინალში შვედი სპორტსმენი იყო, ფინალში ბულგარელი სპორტსმენი, შეუძლებელი დავამარცხე და ავიღე პირველი ადგილი. Ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ესეთი კონკურენცია რომ დამხვდებოდა ნახდათ არ მეგონა, მაგრამ კარგი ნაშრომი მქონდა, კარგად ვიშრომეთ, კარგად მოემზადეთ და კარგი შედეგით ჩამოვედით. ქრონიკა დასრულებულია, სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუს ჟიზეც, ნახვამდის.